ორივე ხართ ისეთი მწერლები, რომლებიც წერთ და გამოგაქვთ სააშკარაოზე რაღაცა ისეთი, რასაც კაცები როგორც წესი მალავენ. როგორია აი ტრადიციული კაცი გმირი ლიტერატურაში? ძალიან ცხადად გამახსენდა, რომელი გმირი არ მინდოდა რომ ყოფილიყავი. ცხადია, დამარცხებული გმირი არ მიყვარდა. თქვენი მკითხველისგან რა რეაქცია მოყვება კაცების ესოდენ გაშიშვლებას? ის წარმოქმნის რაღაცნაირად ესეთ რომანტიკულ ხატს კაცისას. წერს კაცზე, კაცურობაზე, დაკავებულია გაუთავებელი თვითანალიზით. არ არის არც ხაზგასმულად ძალიან კაცური ტიპი, არც რაღაცა დაქვემდებარებული და დაჩაგრული ტიპი, აი სადღაც შუაში ტივტივებს. დღეს რა პრობლემები აქვთ კაცებს? კაცებს აქვთ პოლიტიკური პრობლემები. ამრობიტის სქესის ავტორებს ამის საშუალება მოგვცეს ქალებმა. მამაკაცი ძლივს მიღწეულცივილიზებულობას კარგავს. თქვენ თუ იღებთ პასუხისმგებლობას და რას აკეთებთ ამისთვის?